Ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების საქართველოში საჯარო დისკუსიის პარგლებში სპეციალისტებმა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების პრაქტიკა და მათი ხარვეზები განიხილეს. Განხილვაში გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა მიიღო მონაწილეობა. Საჯარო განხილვა კი ჰაინრიხ ბიოლის ფონდის ბიუროში გაიმართა. Am trebuit să ne zicem bizgama, parizalian, mișovani, imisatul rom, im probleme biz identificare bașii, da, matiga, trebuie să zicem bizgie bașii, chartul lui o sazogadoeba, da, i-s interesul romului zgaciunea sazogadoebas, da, i-s ucleba romisinii, informire bulii, șesul des.